პირველი მესხური ღვინო ნათენაძეების ოჯახმა 2009 წელს დააყენა. ამის შემდეგ დაიწყო მრავალწლიანი ძიების გზა უნიკალური და მივიწყებული მესხური ჯიშების აღმოსაჩენად. დღეს მესხმე ღვინეს 24 დასახელების ყურძნის ადგილობრივი ჯიში აქვს აღდგენილი. ყურძნის დაკარგული ჯიშების მოძიების პარალელურად გიორგი ნათენაძემ საინტერესო სივრცე შექმნა. ტერასული მევენახეობის სახით აღდგენილი მესხური ღვინის ისტორია არაერთი ტურისტის დაინტერესებას იწვევს. ტერასებზე 30,000 ძირი ვაზია განთავსებული და დღესაც აქტიურად მიმდინარეობს ახალი ჯიშების მოძიება და დარგვა. ჩვენ გვაქვს აქ საუკუნოვანი ვაზები, მეკვიდრობით გვაქვს 4 საუკუნის ვაზი სოფელი ჭაჭკარში, რომელიც უნიკალურია, მესხური ცხენი ძუძუ თეთრი და ამ ვაზისგან დღესაც ვაყენებთ ღვინოს, რომელიც ესაც მოსავარს გვაძლევს. ყურძენი, რა თქმა უნდა, ძალიან განსხვავებულია. თვითონ ღვინო არის მსუბუქი, შეიძლება ითქვას შედარებით დაბალ გრადუსიანი, დაბალი ალკოჰოლი აქვს, მაგრამ ამავდროულად არის ძალიან ჰარმონიული არომატები ტრიალებს, სხვადასხვა კენკრების, სხვადასხვა მცენარეების, რომელიც იზიდავს მომხმარებელს და საინტერესოს ხდის. მესხი მეღვინე 4 დასახელების ღვინოს აწარმოებს. გიორგი ნათენაძე წელიწადში 2000-დან 4000-მდე ბოთლი ღვინის ექსპორტს მსოფლიოს 7 ქვეყანაში ახდენს. ამბობს, რომ შემოთავაზებები ბევრი ქვეყნიდან აქვს, თუმცა ღვინის მცირე რაოდენობის წარმოების გამო ყველა მოთხოვნას ვერ აკმაყოფილებს. მესხური ღვინის საექსპორტო ფასი 15 ევროდან იწყება და ჯიშების ასევე დაძველების მიხედვით იზრდება. რაოდენობა წარმოების საკმაოდ მცირეა, პირველად დაუწყეთ 800-900 ბოთლიდან, შემდეგ ყოველწლიურად არ ხდებოდა წარმოება, რამე თუ ვაგროვებ თითოეულ ტევანს, თელს რეგიონში, სხვადასხვა კუთხის რეგიონში, სხვადასხვა სოფელში თუ ნასუფლარზე, მხოლოდ ორ ქვეყანაში გამქონდა პირველად, ეს იყო იაპონია და გერმანია, ახლა უკვე გავზარდე ქვეყნები, ახლა გადის იაპონიაში, გერმანიაში, შვეიცარიაში, დანიაში, ინგლისში, ამერიკაში და კიდევ არის თქვენ სხვა ქვეყნებზე, თუმცა რაოდენობები უკვე არ არის ის, რომ ეს ქვეყნები დავაკმაყოფილო. დაახლოებით წლიური მაქსიმალური იყო 2000 ბოთლი და წელს პირველად მივაღწიე 2018 წელს 4000 ბოთლს. გიორგი ნათენაძე აცხადებს, რომ წარმატებისკენ მისასვლელი გზართული და გამოწვევებით ახსავსე იყო, თუმცა ამ საქმისადმი სიყვარულმა ყველა დაბრკოლება დააძლევინა. ეს გზა ნამდვილად არ იყო, ასე ვთქვათ, სავსე ენერგიით ან შემოსავლებით, ეს იყო საკმაოდ რთული გზა, რომელსაც პერსპექტივა უჩანდა საკმაოდ გვიან, დაახლოებით ალბათ დაწყებიდან 8-9 წლის შემდეგ. მაგრამ რა თქმა უნდა, ყველა ამ გზას არ გაივლის, იმიტომ რომ ეს ეხეოდა ჩვენს რეგიონს მესხეთ, სადაც ძნელი იყო ღვინის თემის წარმოწება და მისი პოპულარიზება, რომელიც დაკარგული იყო ფაქტიურად. უკვე შემდგარი და წარმატებული მეღვინე, რომელმაც ადგილი ევროკავშირის ბაზარზე დაიმკვიდრა, ახალბედა მეწარმეებს საკუთარ გამოცდილებას უზიარებს. ამბობს, რომ პროდუქციის წარმატებისთვის ღვინის ხარისხთან ერთად თავარი მისი რეკლამირება და ცნობადობის გაზრდა. გიორგი ნათენაძე იხსენებს, რომ გამოფენებზე აქტიური მონაწილეობის შემდეგ მისი ღვინი წარმატებული ჟურნალისტები დაინტერესდნენ. პოპულარული ჟურნალების გარეკანზე მოხვედრის შემდეგ ღვინის ცნობადობა არაერთ ქვეყანაში გაიზარდა. თითქმის ყველა ქვეყანას, რაც აქვს მოთხოვნები, იგივე აქვს ასევე ევროკავშირს, არის სერტიფიკატები ელემენტარული, რომელიც ანალიზების შედეგად, ადგილწარმოშობის შედეგად, ეს უნდა გაიარო ეს ტიპები და უნდა აკმაყოფილო, რომელიც სირთულეს ნამდვილად არ წარმოადგენს, თუ რა თქმა უნდა ღვინო კარგია და ექვემდებარება ანალიზებს. ფაუსურად არ უნდა დაიწყონ ბიზნესი და არ უნდა ელოდონ მოგებას იმავე წელს. მოგება იქნება რამოდენიმე წლის მერე, შეიძლება 5 წლის მერე, თუ ამას ნულიდან იწყებს აბსოლუტურად. სამომავლოდ გიორგი ნათენაძე იშვიათი სახეობის ხორბლის ჯიშების აღდგენას გეგმავს. ამბობს, რომ ღვინის წარმოების პარალელურად ტურისტების მოსაზიდად მარანში მის მიერ წარმოებული პურის რეალიზაცია აუცილებელია. ამბობს, რომ ძიების პროცესს არც მომავალში შეწყვეტს, რადგან მისი ბიზნესის წარმატება უწყვეტ განვითარებასა და სიახლეებისკენ სწრაფვაშია.